Europarlamenti, რა თქმა უნდა, გამოეხმაურებოდა ამ ყველაფერს, როდესაც შენი ქვეყნის პრეზიდენტი, იძახის, რომ გატაცებას აქმევს ამ ფაქტს, სახალხო დამცველი, არასამთავრობო ორგანიზაციები, პოლიტიკური პარტიები, რა თქმა უნდა, ამას რაღაცა ლოგიკური ბმა მოყვებოდა ამ ყველაფერს, ხო? და ამაზეა, როდესაც საუბრობ ანტისახელმწიფოებრივი არის მეთქი ეს ყველაფერი, იმიტომ რომ შენ როდესაც აზერბაიჯანული მხარე გეუბნება, რომ მწვანე საზღვართან მოხდა ამ ადამიანის დაკავება, მე რეიცით რა არის, რატო ხდება ის, რომ მედიაც და ჩვენ საზოგადოებაც მხოლოდ აი ერთ ჭერში განვიხილავთ ამ ყველაფერს. მე მაგალითად აზერბაიჯანულ პრესას ვეცნობი და სომხურ პრესასაც ვეცნობი და იქ იბეჭდებოდა პუბლიკაციები ამ ადამიანთან დაკავშირებით, რომ ეს ადამიანი გარდა იმისა, რომ ჟურნალისტი არის, პოლიტიკური პარტიის, ერთ-ერთი პოლიტიკური პარტიის წევრიც, ჰქონდა მუდმივი კონტაქტი მას იქ ოპოზიციონერებთან და რომ თანხებს აკეთებდა. მე ვიქაურ მედიას, ანუ რატომ გეკითხება, მეტონ ნიკოლოზი, რომ ყველამ ვიცით რა ხდება აზერბაიჯანში. მე ვთქვი, რომ დემოკრატიის უაზისი არ არის მეთქი და კი ბატონო, ამიტომ გეკითხებით. ხარა, მე ხა ვენდობი თუ არ ვენდობი, მე ფაქტის კონსტატაციას ვახდენ. ეხა ყველა ჩვენ ხო ფაქტების კონსტატაცია. მე არც იმას გამოვრიცხავ, რომ რაღაცა მოხდა. იცით რა, როდესაც მტკიცებით ფორმაში აცხადებს ადამიანები, რომ მოტაცება ეს არის ცოტა არ იყოს გაუგებარი, თორე მე არაფერს არ გამოვრიცხავ. როდ მე ვლაპარაკობ იმას, რომ მოცემულობები რაც არის და ჩვენ ვლაპარაკობ რაც არის მოცემულობა. ანუ ის, რომ აზერბაიჯანულ პრესაში იბეჭდებოდა ეს სტატიები და რომ ეს ადამიანი აი ამაში იყო ჩართული. ის, რომ ეხა ადვოკატი საუბრობდა იმის შესახებ, რომ უთვალთვალებდნენო და რაღაცა იყო ეს გავლენაო მასზე, თუ უთვალთვალებდნენ ან პოლიციისთვის უნდა შეეტყობინებინა, ან გაეროს ოფისისთვის, ან უამრავი საერთაშორისო ორგანიზაცია თბილისში. ესეთი ფაქტი არ ყოფილა. ის ადამიანი მისი ცოლი. მე ვიცი კონკრეტულად. არა, რო ყოფილიყო. ოჯახურ კონფლიქტთან დაკავშირებით ძალიან ბევრი შემთხვევა ვიცი, როცა შეატყობინეს პოლიციას და ძალიან ბევრი ფატალური შედეგი დასრულდა. მაშინ დაცვა იტყოდა ამას. მარმა მოკლედ ცოლი ამის ძალიან ბევრი შეხება. მაშინ იტყოდა პოლიციაში განცხადებას მიუხედავად. არა, მაშინ იტყოდა დაცვის ხარ ყველაფერს აბურებს, იტყოდნენ რომ შეატყობინეს. უბრალოდ აქ იცით რაზე არის საუბარი. არაფრის გამორიცხვა არ შეიძლება. არც იმის გამორიცხვა არ შეიძლება, რომ რაღაცა დაიგეგმა, რაღაცა მოხდა, მაგრამ ერთი რამე არის, მწვანე საზღვარს საქართველოს კი არა, ამერიკის შეერთებული შტატები ვერ აკონტროლებს, ქალთონო მაი, იმიტომ რომ ათასობით მიგრანტი გადადის და ეხლა ტრამპმა მიიღო გადაწყვეტილება, რომ კედელი უნდა ავაშენო, ხო? და ეხლა ჩვენს საკილიკო იქცათ, ეხლა მწვანე საზღვარი, ცისფერი საზღვარი, რატო ყვეთენ საზღვარს, ხო? ამერიკა ვერ აკონტროლებს. ესეც არ ვიცით, ანუ მწვანე საზღვარი გადაყვეთ თუ რა გააკეთე. არა, აზერბაიჯანული მხარე აცხადებს და ესე არ ხდება, როდესაც გამოძიებაზეა საუბარი. ეხა გამოძიება არ არის, კიდე ერთხელ მეორებ, რაღაცა კულტურის სამინისტრო და საგამოძიებო სტრუქტურები, კიდე რაღაცა სხვა დარგის სპეციალისტები, რაღაცა კონკრეტული რაღაც ლოგიკური დასკვნამდე რომ მივა გამოძიება, მე ხდება რაღაცების დადება, ხო? არ შეიძლება ვინმე დაზარალებულად იცნას და რაღაც ფაქტები დაიდოს, სანამ არ დაიკითხება უშუალოდ ის ადამიანი, ვისთანაც კავშირშია ეს ყველაფერი, ანუ ეს აზერბაიჯანის ჟურნალისტი, მე იქ იყო გაცხადებული, აი ლოგიკასთან რო არის რაღაცეები. მე ნახე ის ადამიანი, როდესაც შედიოდა სასამართლო პროცესზე, არაფერი არ ყობოდა იმ კაცს, არც ნაცემის, არც დაჟეჟილობის, შევიდა იქ გულშემატკივრები იყვნენ. მერე თუ მოხდა ეს, არა, მერე თუ მოხდა ეს ფაქტი, ხა იქ რო იზოლატორში შევიდა და იქ თუ მას გაუსწორდნენ, ეს სხვა ფაქტი არის. აქ იცით რაზე არის ლაპარაკი. არაფრის გამორიცხვა არ შეიძლება, მაგრამ აი ლოგიკაზე რომ ხელისუფლება უნდა იყოს, აი ხა მართლა თვითკვლელი, რომ ნატოს დიდი გონიზება იყო განხორციელებული აქ და დაიგეგმა და უამრავი სტუმარი იყო, საკუთარი ხელით მოსპო შენი მომავალი. ამას ვინ დაუშვებდა ამ ყველაფერს? ამიტომ ხო შეიძლება რომ არელოდა სახელმწიფოებრივი არის მარგველაშვილის განცხადებები, რომ შენ არენდობი საკუთარ სამართალდამცავებს, საკუთარ სპეცსამსახურებს, საკუთარ ქვეყანას არენდობი. ამ კაც გონია რომ თავი ენჯოუს ხელმძღვანელი გონია. არა, მე იცით რა არის, მე ამ შემთხვევაში მე აი ხა რო ვლაპარაკობ ამის შესახებ, რომ ამას მტკიცებით ფორმაში კი ვლაპარაკობ, ამას კონკრეტულ ფაქტებზე ვლაპარაკობ, მაგრამ გამოდის ხარები, პოლიტიკური პარტიები, იგივე პრეზიდენტი და ამას უკვე ბეჭედს უტყამს, რომ ეს არის გატაცება და ესე არ შეიძლება, ამაზეა საუბარი. ანტისახელმწიფოებრივი მარგველაშვილის განცხადება. მოწოდებაზე არ არის. ანტისახელმწიფოებრივი არის ეს უმოქმედობა და ეს რეგულაცია. უმოქმედობა, გამოძიება, დაიწყო ხალხი, დაიკითხა ძალიან შეიძლება ძალიან ბევრი ადამიანი დაწყებულიო, მითხარით აი ხა გისვამთ კითხვას, ვინ მოიტაცეს საქართველოდან? აი ხა როდესაც ვლაპარაკობ ჩვენ იმის შესახებ, რომ ქვეყანა არის დაუცველი, ვინმე მოიტაცეს ქვეყნიდან? კი, ასეთი ხო ძალიან ბევრი და გაუგებარი ხო, ამაზე არის საუბარი. ქვეყანა ადამიანი არ გაუგებარი. შეიძლება მას დაუცველობის განცდა. არა, არა, ბევრი ამაზე არის საუბარი. ხა მე მოიტაცეს კი არა, 82-ა ზე ჩვენს იმაში 82-ა სადაც მოხდა ხა ზუიად კარგად იცი შეიძლება ჩვენსა გასაგებია, მაგრამ ის სხვა ფაქტი, ხა ჩვენ გვაქვს იქ მწულად განწყობი ქვეყანასთან საქმე, ხო? და ეხა ამაზეა საუბარი, მაგრამ აქ ამ შემთხვევაში რომ ვიღაცა
კონტროლება ტერიტორიაზე შემოდის, შენს მოქალაქეს გიკლავს და უსაფრთხოდ გადადის. არა, არა, ისიც რა მოტაციებაზე ვლაპარაკობ. მე მოტაციებით არავინ არ მოუტაციე და აქ ანტისახელმწიფო. არა, იყო ასეთი ძალიან ბევრი შემთხვევა, არ იყო ეს შემთხვევები. არ იყო ეს შემთხვევები. ბორის მიმდებარე ტერიტორიაზე საოპერაციო საფასთან თუ იტაცებენ ადამიანს, მოდი ნუ შევადარებთ იმას, რომ ჩვენ და თვითონ მოტალის მოტაციების ამბავი ცოტა ეცებით ფორმაში ვარ, რომ ხალხი ცენტრი დაიწეს ვიღაც. რა არის საკმარი? მაშინ პოლიციაში და მიწა რამდენი ადამიანი უნდა მოიტაცონ? არა, რატო? რამდენი ადამიანი უნდა მოიტაცონ? თქვენ თქვათ, რომ ეს არ არის დადასტურებული, მითხარი. შენ ხო შენი სტრუქტურის წარმომადგენელი იყავი, რომელიცაც ეხლა აი ეს ადამიანები ბრაზდებენ, ხო? რატო გამორიცხავ რაღაცებს? შენ რატო გეჩვენება იმათ, რომ მეორე დღეს ალიევის ძეგლს რო შეასხეს? ეს არ იყო პროვოკაცია? ჩვენ ხო ვიცით, რაც ხელწერტილში ვცხოვრობ. სომხეთ-აზერბაიჯანის კონფლიქტი არის ფაქტიურად ჯერ კიდე ცხელი, ხო? მეორე დღეს რატო გონიათ, რომ აქ არისო პროვოკაცია? მე რატო ამართლებთ თქვენ ეს ფიქსებით ფორმაში რატო ამართლებთ? ვინ ამართლებს? მე ვთქვი გამართლება? მე ლაპარაკი არ გაშაულეთ იცით, რომ ძალოდნენ ძალოდნენ. ჩვენ ქვეყანაზეა ლაპარაკი და შენი ქვეყნის ინტერესებულება აი სახელმწიფო და მისხრას ვინ მოწინააღმდეგეა? პრეზიდენტზე ლაპარაკობ. ეს ამბებულება რატომაა? რატო უკვდება კაცო, ეხა აზერბაიჯანში არ უშვებენ ადამიანებს დაკითხონ. ეხა რა ვერ გავიგე? მომიდაოთ აზერბაიჯანში ჩვენს გამო. რატო ხმას არიღებ საინგილოში რა ხდება? უკაცრავად, მაგრამ მომიდაოთ. აი რატო არიღე ხმას? არა, არა, რა ერთი წამი ვერ გავიგე. მე პირადად გავაკეთე, არა, სხვა თემაზე რო გადახვიდეთ თქვენ, მაგალითად 4200 ფაქტია, 4200 ფაქტი მე დამ. არა, იგივე რატო არ გამოეხმაურეთ საინგილოში ქურმუხის წმინდა გიორგის დადასტურებას? მომიდაოთ, სხვა თემაზე მიდადა, რა თქვენ გამოთემაზე ვისაუბრეთ და დაჟილებით აფთა იმ მოქმედებას და მავნებლო პოზიციას, რასაც დღეს აკეთებს საგამოძიებო სტრუქტურა. რატო არქმევთ ამას? რატო არქმევთ მავნებლო პოზიციას და აქ კონკრეტულება? არ შეხვის ადგილის არდათვალიერება არ არის მავნებლობა? ჩიტაგის ქუჩაზე სადაც მოხდა გაფრთხილება, სადაც ამბობს დაზარალებული ქუჩების ადგილი არის საზღვარი, მწვანე საზღვარი. ადვოკატი იტყვის საიდანაც გაიწეს. აზერბაიჯანული ადამიანი იძახის გამიტაცეს ამ კონკრეტული ადგილიდან, რომ ჩიტაგის ქუჩიდან, აი ამ წერტილიდან, რატო არ არის დაზარალებული ეს ადგილი, რომ გამოძიებას ვერ ეთქვა ან დაედასტურებინა? ზუიად აზერბაიჯანული ან დაედასტურებინა. ხოდი ოხმაში ნუ ისა აზერბაიჯანი ხარე აცხადებს, რომ ამ კაცმა გადმოკვეთა სურათები. ეს აცხადებს აზერბაიჯანის გადარები ის ინტერესებიდან გამომდინარე, მაგრამ შეხო აზერბაიჯანის ინტერესებს აღარ არ ვიცი ჩემო არ ვიცი საუბრო, როგორ არის შუაში კაცო, გრიფიც აიდულო თუ საქმე მაგას ვერ ლაპარაკობო. ერთი ადვოკატი საუბრობს ყველაფერს, რისი რაც საქმეში დევს. ზვიაც რა გამოძიებები ჩაატარა ყველაფერს საუბრობს, გამოძიე ის ადვოკატი. მე კიდე არის საუბრობაზე ცოტა არის ფული არის ლაპარაკი, იცით რატო, რომ აი იგივე პრესაზე არის ლაპარაკი, როდესაც არის ხა თქვენ ხო ლაპარაკობთ, რომ მიკერძო აზერბაიჯანულ პრესაში არის მუდმივი მოთხოვნები იმასთან დაკავშირებით, რომ ის ოპოზიციონერები, რომლებიც არიან თბილისში, ზოგზე არის აღძრული საქმე, ზოგზე არ არის აღძრული საქმე და გადმოგვეცითო, დღემდე არავინ არ გადაუციათ და აქ ძნობენ კომფორტულად თავს. აქ რომ მათ რაღაცა ეხა მისი ცოლი პოლიტიკურ თავშესაფარს თუ ითხოვს, ვინმე უნდა გადასცეს საქართველოს? არა, არავის არ მოუთხოვია პოლიტიკურ თავშესაფარი. მე აქ არის ადამიანი, რომელიც ამასთან დაკავშირებით კონფერენციაში აზერბაიჯანელ ჟურნალისტზე საუბარი, მე როგორც ეს ეხლა თუ მოიწვია? არა, არა, ეს ეხლა თუ მოიწვიეს მაია კიბატონო, მაგრამ დღევანდელ აი სანამ ეს ფაქტი მოხდებოდა, ეს ადამიანებს, ამ ადამიანებზე იყო კონკრეტული მოთხოვნა აზერბაიჯანული სპეცსამსახურებიდან, სამართალდამცავი სტრუქტურები. ეს იბეჭდებოდა, თქვენ შეგიძლიათ გაეცნოთ რა დახურული კი არის და ქართული მხარე არ გადასცემს გამარჯვებას. ანუ ამაზე როა ალიევის სამსახური. მე კიდე ვიცით რაში. ჩვენ ვიცით აზერბაიჯანში რა მდგომარეობა, მედიის კუთხით და სიტყვის თავისუფლების კუთხით. ამიტომ იქ ხალხ მედიაში დაბეჭდილ მასალას, ანუ ენდობით თუ არა მეთქი, ამიტომ არა ეს აზერბაიჯანულ გამოცემაში ოფიციალური პირების კომენტარები იწერება, იმას კი არ ვლაპარაკ, რომ
აცხადებს სხვადასხვა სტრუქტურის ხელმძღვანელები, რომ ისინი გამოთქვამენ უკმაყოფილებას, რომ ქართველები არ გადმოგვცემენ ჩვენ ამ ადამიანებს, რომ იქ შექმნეს ბუდე, ჩვენი მტრები ყავთ შეფარებული და კიდერთხევი მეორე ფეხა მისი ცოლი ცოტა არ იყოს ბევსაძლებს თავის თავს, ეგა ხელისუფლება მათ შესთავაზა, რომ მოქალაქეობა შესთავაზა და თუ ძალიან უნდათ გააპროტესტონ, წავიდნენ აზერბაიჯანის საელჩოსთან, იქ რომ რაღაცა პრობლემები თუ აქვს მათ საქართველოში ყველა არის დაცული. საქართველოში ჩეჩნეთიდანაც დევნილები არის, აზერბაიჯანიდანაც და კიდე სხვა ქვეყნებიდანაც არიან დევნილები, რომლებიც სამსახურებიდან არის. არჩილისგან დავიწყებ, კარგით, მადლობა. აფგან მუხთარლის საქმის გარდა